საქართველოს მეზღვაურთა დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის თავმჯდომარე დავით ნიკურაძე 5 აგვისტოს ბათუმში ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ აქციას უერთდება. აქციას უერთდება და ქართულ ოცნებას მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს თევზის მეურნეობის კავშირიც. განცხადება სპეციალურად ჟურნალისტებისთვის დღეს გაკეთდა. პროფკავშირების მონაცემებით საქართველოში 18000 მეზღვაურია რეგისტრირებული და მათი უმრავლესობა დაუსაქმებელია. საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის დარგი მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში არსებულმა ელიტარულმა კორუფციამ მთლიანად გაანადგურა. აქტიურად დაურჭებთ ხალხ ქართული ოცნების როგორც მოძრაობას, როგორც მის ლიდერ ბატონ ბიძინა ივანიშვილს. 2005 წელს გაიყიდა ლიცენზიები, რომელიც შეიძინა 7 ქართულმა კომპანიამ, შემდეგ არენდით გადაეცა თურქებს. ჩვენი ხელისუფლება ყველანაირად უწყობს თურქ მეთევზეებს იმისათვის, რომ განვითარდეს და ქართულ მეთევზეებს საერთოდ კლავენ. აი ეს სფერო საერთოდ განადგურებულია დღეისათვის. დავასრულებ აი იმ სრულიად სწავლას, არა მაქვს არანაირი იმედი იმისა, რომ შევძლებ ზღვაში წასვლას, რა არ ჩანს ამის იმედი, იმიტომ რომ როდესაც სანამე დავიწყე სწავლას და ეს სწავლობა მოვიდო და იყო როგორც ყველაფერი იყო უფასო სერტიფიკატების აღება. ეხლა გამოცდებთან ერთად თანხაც უნდა გადაიხადოთ იმ სწავლასთან ერთად, რომ აიღოთ უბრალოდ სერტიფიკატი.